ივანიშვილი და მისი გუნდის შერყეული იმიჯის აღდგენას ცდილობს, ოცნება ახალ ლობისტებს ქირაობს. კანონიერია თუ არა კანონმდებლების ვერდიქტი, რომლის გამოც ნიკამელიას დეპუტატის მანდატი ჩამოერთვა. საკონსტიტუციო სასამართლო ოპოზიციის ლიდერის საქმის განხილვას იწყებს. მოგესალმებით, ეთერშია მთავარი 12-ზე, მე ქეთი კვაჯანტირაძე ვარ. 3,5 მილიონ ლარს გადააჭარბა ფულმა, რომლითაც ბიძინა ივანიშვილი ცდილობს დასავლეთის კრიტიკას შეაჩეროს. ქართულმა ოცნებამ ამერიკაში კიდევ ერთი ახალი ლობისტური კომპანია დაიქირავა. უკვე 3 თვეა ქართული ოცნების ლიდერები შეერთებულ შტატებში ერთი მეორის მიყოლებით ჩადიან, თუმცა ვერ ახერხებენ, რომ დასავლეთის მწვავე კრიტიკა შეაჩერონ. პოლიტიკური შტურმი ბიძინა ივანიშვილზე ყოველდღიურად ახალ ძალებს იკრებს. ახალ ლობისტურ კომპანიას ბიძინა ივანიშვილი თითქმის $1 მილიონ გადაუხდის და მან უნდა იმუშაოს, რომ ოლიგარქის პარტია შეერთებულ შტატებში დემოკრატიულ და პრაგმატულ პარტნიორად წარმოაჩინოს. ამავე კონტრაქტში წერია, რომ ქართულმა ოცნებამ კიდევ დამატებითი ფული უნდა გადაიხადოს საგაზეთო სტატიებშიც. ივანიშვილს ფულის ხარჯვა ვერ გადაარჩენს, ამბობენ ოპოზიციაში. არის თუ არა ხსნა ქართული ოცნებისთვის მილიონების დახარჯვა, რომ დასავლური კრიტიკა შეწყდეს. ნინო სამყურაშვილმა ეს კითხვა ოპოზიციის ლიდერებს დაუსვა და ის ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. ნინო, გისმენთ. ყველა ხვდება ივანიშვილის გარდა, რომ ბევრი ფულის დახარჯვა ვერაფერს ვერ უშველის, რადგანაც ქართულმა ოცნებამ გადადგა ისეთი ნაბიჯები, როგორიც არის ქვეყანაში პოლიტიკური დევნა, როგორიც არის რეპრესიები, როგორიც არის ბიზნესის შევიწროვება და შესაბამისად ახლა ლობისტებში ფულის დახარჯვა არანაირი გამოსავალი ბიძინა ივანიშვილისთვის და მისი შერყეული იმიჯისთვის პარტნიორების თვალში ნამდვილად არ იქნება. დღეს ოპოზიციონერები იმაზეც საუბრობდნენ, რომ დამატებით, როდესაც საუბარი არის, რომ შეკვეთილი სტატიები საგაზეთო სტატიებშიც კი დამატებითი თანხა უნდა იხადოს, ესეც მოწმობს იმ პრაქტიკაზე და იმ მიმართულებაზე, როგორც მუშაობს რუსეთი. მათი თქმით, სწორედ რუსეთის ფედერაცია და რუსეთის ხელისუფლება იყენებს ასეთ მეთოდებს იმისათვის, რომ თავი გადაირჩინოს. ეს არის მოჩვენებითი გადაწყვეტილებები ბიძინა ივანიშვილის მხრიდან, რეალურად კი ოპოზიცია ბიძინა ივანიშვილს დღეს ურჩევდა, რომ ლობისტებში თანხის დახარჯვის ნაცვლად შეწყვიტოს ქვეყანაში რეპრესიები, ნაბიჯები გადადგას და ამის შემდეგ საერთაშორისო პარტნიორების დარწმუნდებიან, რომ მას ქვეყანაში ნამდვილად სურს დემოკრატიის შენება. როგორც ერთ-ერთმა ძალიან პრესტიჟულმა ამერიკულმა გამოცემამ აღნიშნა, ჩრდილოვანი ბოსის მხრიდან ლობისტების დაქირავება მას ნამდვილად ვერ უშველის, იმიტომ რომ დასავლეთში კრისტალიზდა ის აზრი, რომ ხელისუფლებამ მშვიდობიანი გზით უნდა შეიცვალოს, საჭიროა საქართველოს ევროპული და დასავლური ზოგადად განვითარებისთვის ამ ხელისუფლების ცვლილება. ივანიშვილი ახლა ცდილობს ლობისტების დაქირავებით, მათ შორის ეს ბოლო კონტრაქტი, რომელიც მილიონიანია, მანამდე გავიგეთ, რომ 2 მილიონიანი კონტრაქტი გააფორმა და ეს რა თქმა უნდა ხდება ხალხის ხარჯზე, ეს ხდება ბიუჯეტის ხარჯზე, ნაცვლად იმისა, რომ ხელისუფლება მიხედოს მოშიმშილე ბავშვებს, ამბობენ, რომ არ არსებობენ მოშიმშილე ბავშვები და ქირაობენ ასეთ მაღალ ანაზღაურებად ლობისტებს, რომელსაც სურთ შეცვალონ ის რეალობა, რაც დამკვიდრებულია დასავლეთში ჩრდილოვან ბოსთან რუსულ ოლიგარქ ბიძინა ივანიშვილთან მიმართებაში. ეს საერთოდ ანეკდოტად არის ქცეული ნებისმიერ თავისუფალ სამყაროს დედაქალაქში და ვაშინგტონშიც, ხო? არავინ არ კითხულობს, ან თუ კითხულობს, ხვდება კონტექსტ, თუ ეს არის გადახდილი სტატია ვინმეს მიერ. იქ ხაზგასმულია ჩუმად კი ვერ იზავ ამას. პირდაპირ წერია, რომ ეს არის paid article, ანუ რუსეთი და სხვა ავტორიტარული რეჟიმები რაღაც პერიოდი იყენებდნენ ხოლმე, იყიდულობდნენ ფურცლებს ცნობილ გაზეთებში. და ეს არათუ საზოგადოებრივ აზრზე პოზიტიურ გავლენას არ ახდენს ან პირიქით მაგალითად გამოიყენება, რომ ამ ქვეყანაში რაღაც ცუდად არის, თუ ესე ყიდულობ ავტორიტარული რეჟიმებით გაზეთებს, რომელიც ყველა მის რომ ნაყიდია და არ წარმოადგენს არც ამ მედიის, არც იქაური საზოგადოებრივი ჯგუფების რაღაც შეხედულებას. ანუ ყველა თვალსაზრისით მინუსშია ქვეყანა ამ ხელისუფლების ამ მმართველი პარტიის მიერ დახარჯული რესურსებით. მაგრამ თავის თავსაც ამითი არათუ ვერ უშველიან. პირიქით თუ ვინმე არ იცოდა, რომ პრობლემა ასეთი სერიოზული ხელისუფლებასთან საქართველოსი ამ აქტივობით უფრო გაიგებენ. ლობისტებს ძალიან რთული ამოცანა აქვთ ახლა შესასრულებელი, როგორ უნდა გადაიფაროს ის ნეგატიური ფონი და ის ძალიან ცუდი ნაბიჯები, რასაც გამსამწუხაროდ ქართული ოცნება არ ვიცი, წარმოუდგენელი ამოცანა აქვთ მათ ახლა შესასრულებელი, თუმცა ალბათ უმჯობესი იქნებოდა ლობისტებისთვის აი ამ კონტრაქტ, ძვირადღირებულ კონტრაქტის
თანახმად იმ ფულის გადახდის ნაცვლად ეს რესურსი რომ მოხმარდეს შიგნით რამდენიმე სწორი გადაწყვეტილების მიღებას ეს არის არჩევნების წინაპირობის შექმნა, სამართლიანი გარემო, მარცხაჯულების რეფორმა და რეპრესიებზე უარის თქვა არ დაჭირდებოდა საერთოდ ლობისტების ჩართვა ამ პროცესში. საქმე იმდენად ღია და იმდენად კარგად ჩანს უკვე ქართული ოცნება როგორ მუშაობს და ის რომ ქვეყანაში არის არაფორმალური მმართველობა და ბიძინა ივანიშვილია ყველაფერი იმის მიზეზი, რაზეც საუბრობს დღეს ჩვენი მეგობრები, საუბრობენ ჩვენი მეგობრები ევროპიდან და ამერიკის შეერთებული შტატებიდან, რომ ბუნებრივია ამას ვერ გადაფარავს ვერანაირი ლობისტური საქმიანობა და მით უმეტეს შეკვეთილი სტატიები. ქართულმა ოცნებამ, რომელმაც დაიქირავა ახალი ლობისტური კომპანია, რომელიც ძირითადად მედიის მიმართულებით იმუშავებს და მისი მთავარი მიზანი და დაკვეთა ქართული ოცნებიდან არის ის, რომ ქართული ოცნება წარმოაჩენოს როგორც სანდო და პრაგმატული პარტნიორი ამერიკის შეერთებული შტატების. დღეს ამაზე განცხადება გააკეთა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ. დღეს პარლამენტის თავმჯდომარე ქართული ოცნება თავს იმართლებს და ამბობს, რომ ოპოზიციის ბრალდებები უსაფუძვლოა იმასთან დაკავშირებით, რომ ახლა ქართული ოცნება თავისი იმიჯის გადარჩენას ცდილობს, რაც შეეხება ვიცე-სპიკერს გიორგი ვოლსკის, მან ტრადიცია არ დაარღვია და მთავარის კითხვას ტრადიციულად არ უპასუხა. სულ რაღაცა სკანდალის ძებნაში ხართ. სულ არა მე კიდევ ერთხელ აღვნიშნა. ვიტოვებ უფლებას, რომ რაც არ უნდა სიმპათიური წარმომადგენელი ყავდეს, ჟურნალისტი, რაც არ უნდა კეთილშობილი ღიმილი ქონდეს, მე მას არ მივცემ პასუხს. ლობისტურ საქმიანობასთან დაკავშირებით ჩვენი ოპონენტების პრეტენზიებს უბრალოდ ვერ მივიღებთ. მორალი ამ ადამიანებს არ გააჩნდათ, როდესაც ხელისუფლებაში იყვნენ, არის ელემენტარულად მანევრი, პოლიტიკური მანევრი და ამაზე სერიოზული დაძაბულობა მე მგონი არ არის. მიზნით დაიქირავეთ, ანუ საერთაშორისო კრიტიკის შესამცირებლად თუ სხვა მიზანი აქვს ამას? რვინ დავიქირავეთ უკას. ლობისტური კომპანიები ხომ დაიქირავ ქართულად? ლობისტური კომპანიების მომსახურება ეხება საქართველოს სტრატეგიული ინტერესების მხარდაჭერას საზღვარგარეთ, როდესაც ასეთ მომსახურებას ყიდულობ, თუ ამას ყიდულობს პარტია, ეხება პარტიის პროგრამის და მისი მიღწევების მხარდაჭერას, მის გატანას საერთაშორისო ასპარეზზე. რა არის აქ გაუგებარი თქვენთვის? რაც შეეხება ლობისტური კომპანიის დაქირავებას, მხოლოდ პოზიტიურად შეიძლება ეს შევაფასოთ, იმიტომ რომ იმ ზღვა ინფორმაციაში, რაც მიეწოდება დასავლეთს და მთელ სოფლიოს, ძალიან ბევრი არის არასწორი, უსამართლო და ეს არის ძალიან კარგი არხი, რომ სიმართლე უთხრათ მთელ სოფლიოს იმაზე, თუ რა პროცესები მიმდინარეობს საქართველოში და რა რეფორმებს ვახორციელებთ მათ შორის. და რაც შეეხება შეფასებებს ბატონი ბიძინა ივანიშვილის მიმართ, ეს პირდაპირ გეტყვით სამარცხვინო და უსამართლო შეფასებებია, იმიტომ რომ ბატონი ბიძინა გახლავთ ჩვენი მართველი პარტიის თავმჯდომარე. დასავლეთი გაიგებს ჭეშმარიტებას, დასავლეთი გაიგებს სიმართლეს, მათ შორის ამ არხით და ამიტომ მხოლოდ პოზიტიური შეფასება. ქართულმა ოცნებამ ლობისტების დაქირავებაზე აქტიურად მას შემდეგ გადავიდა ქართული ოცნება, რაც გიორგი გახარიას მიმართ დაიწყო კრიტიკული წერილების გამოგზავნა კონგრესმენების და სენატორების მხრიდან, თავის მხრივ ამერიკის შეერთებული შტატებიდან, მთავარი სტრატეგიული პარტნიორიდან. ეს კრიტიკული წერილები წამოვიდა იმის გამო, რომ ქართულმა ოცნებამ უარი თქვა იმ მთავარი დანაპირების შესრულებაზე, რაც გულისხმობს ქვეყანაში საარჩევნო სისტემის შეცვლას და 2020 წელს არჩევნების პროპორციული სისტემით ჩატარებას. ნინო სამყოლაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. და ვიდრე ქართული ოცნება შერყეული იმიჯის აღდგენას დიდი ფულით და გავლენიანი ლობისტებით ცდილობს, ბლუმბერგი ივანიშვილის ხელისუფლებას სწავეთ აკრიტიკებს. ქართული ჩრდილოვანი ბოსი ივანიშვილი ვაშინგტონში ლობისტებს ქირაობს, წერს გავლენიანი გამოცემა. სტატიის ავტორის შეფასებით ქართულმა ოცნებამ ამერიკული ლობისტური კომპანია ჰუგან ლოველსი თვეში $75,000 ანაზღაურებით მას შემდეგ დაიქირავა, რაც ქვეყნის ავტორიტარიზმისკენ სვლით შეშფოთებულმა კონგრესმენებმა ივანიშვილის მიერ ხელდასმულ პრემიერ-მინისტრს კრიტიკული წერილები გაუგზავნეს. სტატიაში წერია, რომ სწორედ ივანიშვილია პასუხისმგებელი პოლიტიკურ რეპრესიებში. საუბარია ოპოზიციის დაშინება დაპატიმრებაზეც და მოყვანილია გიგი უგულავას მაგალითიც. საბოლოოდ კი ავტორი ასკვნის, რომ ვითარებას ვერავითარი პიარი ვერ შეცვლის.
საქართველოს დემოკრატიის გაძლიერებისკენ მოუწოდებენ ევროკავშირი და შეერთებული შტატები. ამერიკული გამოცემა New York Times-ი საქართველოში მიმდინარე პროცესებს და ოპოზიციის ლიდერის გიგი უგულავას დაკავებას გამოეხმაურა. სტატიაში წერია, რომ ოპოზიციის ლიდერი ერთი და იგივე ბრალდებით ორჯერ დააპატიმრეს, რაც მხარდამჭერების განცხადებით პოლიტიკურად მოტივირებულია. სტატიის ავტორი ივნისის მოვლენებზეც საუბრობს და წერს, რომ მთავრობისა და მმართველი პარტიის ქართული ოცნების წინააღმდეგ გამართული მასშტაბური აქციების შემდეგ ოპოზიციის ორი ლიდერის წინააღმდეგ სისხლის სამართლის საქმე აღიძრა. სტატიაში ნათქვამია, რომ უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილებამ ხელი შეუწყო ოპოზიციასა და მთავრობას შორის დიალოგის ჩაშლას. საქართველოს ხელისუფლების წინააღმდეგ სანქციების დაწესების საკითხი კონგრესში სულ უფრო პოპულარული ხდება. მარკოენ მალენის ინიციატივას კიდევ ერთი რესპუბლიკელი ჩარლზ ფლეიშმანი შეუერთდა. ის უკვე მეექვსე კონგრესმენია, რომელიც ითხოვს, რომ საქართველოში ბიზნეს გარემოს გაუარესებაში მონაწილე ყოფილ თუ მოქმედ ოფიციალურ პირებს კონკრეტული შეზღუდვები დაუწესდეთ, რაც მათი ანგარიშების გაყინვას და მათი ოჯახის წევრებისთვის ამერიკული ვიზების გაცემის აკრძალვას გულისხმობს. ოპოზიცია ეჭვობს, რომ ქართული ოცნება დასავლეთის მუდმივი მოტყუები და მათი მოწოდებებისა და რეკომენდაციის იგნორირებით ბოლოს საქმეს სანქციებამდე მიიყვანს. მმართველ გუნდში კი ოცნების მიმართ კრიტიკულ გზავნილებს ინფორმაციის ნაკლებობით ხსნიან. რუსუდან ჯაბანიშვილი შემოგვიერთდება და ის გაგვაცნობს მმართველი გუნდის შეფასებებს. რუსუდან, გისმენთ. შეიძლება ითქვას, რომ ამ საკითხზე საუბარს მმართველი გუნდის წევრები ცდილობენ, რომ თავი არიდონ და დამატებით შეკითხვებსაც არ უპასუხონ, თუმცა ამის მიუხედავად რა კომენტარის მოპოვებაც ჩვენ შევძელით, ქართული ოცნების ლიდერები ამბობენ იმას, რომ სავარაუდოდ სენატორებს და კონგრესმენებს არ აქვთ დეტალური ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, თუ რა ხდება საქართველოში, რა პოლიტიკას აწარმოებს ქართული ოცნება და ისინი არასწორ ინფორმაციაზე დაყრდნობით ცდილობენ, რომ დაუწესონ სანქციები ქართული ოცნების ლიდერებს და მათ შორის ბიძინა ივანიშვილს. მე მქონდა სამუშაო ვიზიტი ამერიკის შეერთებულ შტატებში, სადაც მათ შორის კონგრესმენებთან გავმართე სამუშაო შეხვედრები. ჩვენ ვაგრძელებთ თანამშრომლობას ჩვენ ნომერ პირველ სტრატეგიულ პარტნიორთან, ამერიკის შეერთებულ შტატებთან, მის კონგრესთან და მთავრობასთან. კიდევ ერთხელ ვამბობ, ნებისმიერი კონგრესმენის მოსაზრება, იქნება ეს დადებითი შეფასება თუ იქნება ეს შეკითხვა ან კრიტიკული მოსაზრებები, ეს არის ჩვენი მეგობრების მოსაზრება და ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ მზად ვართ პირდაპირ საუბრისთვის ყველა მთავარ საკითხზე. ჩვენი სტრატეგიული პარტნიორის ნებისმიერი მოსაზრება, რჩევა, რეკომენდაცია, თუნდაც კრიტიკული, არის ის ჩვენი სტრატეგიული პარტნიორის და მეგობრის რჩევა და რეკომენდაცია. ჩვენ ამას ყველაფერს ყურადღებით ვეკიდებით, რა თქმა უნდა, მუშაობთ იმისთვის, რომ მათ მივაწოდოთ ობიექტური და ზუსტი ინფორმაცია. რატომ ვერ მიაწოდეს პარლამენტის თავმჯდომარე ირაკლი ყობახიძე ხომ იყვნენ შეერთებულ შტატებში და რატომ ვერ მიაწოდეს ინფორმაცია ამ ვიზიტის შემდეგ გაიზარდა რაოდენობა? ოპოზიციაში ქართული ოცნების ოპტიმიზმს არ იზიარებენ და ამბობენ, რომ სრულად რეალური ხდება, რომ საბოლოო ჯამში ქართული ოცნების ლიდერებისთვის პერსონალური სანქციების დაკისრებამდე ნამდვილად მივიდეს საქმე. ოპოზიციაში ამბობენ, რომ მმართველი პარტიის რეპუტაცია საერთაშორისო საზოგადოების თვალში სულ უფრო ირყევა, შესაბამისად არ არის გამორიცხული, რომ ახლო მომავალში სწორედ ამ რეალობის წინაშე აღმოჩნდეს ქართული ოცნების არაერთი ლიდერი. ის რომ საუბარიც კი დაიწყებოდა სანქციებზე ხელისუფლების წინააღმდეგ საქართველოს ნებისმიერი ხელისუფლების წინააღმდეგ იყო წარმოუდგენელი და ივანიშვილმა მოახერხა თავისი სამარცხვინო უტიფარი და საზიანო და მავნებლური ნაბიჯებით, რომ ეს საკითხი გახდა განხილვის საკითხი. ეს არნიშნავს, რომ ხვალდაზე მოხდება ეს, მაგრამ მაგალითები იმ ავტორიტარების, ვინც გარისკა ძალაუფლების შენარჩუნების ნებისმიერ ფასად გზა აირჩია და შემდეგ წააგო და მე დაამთავრა სანქციებით, გვაქვს პლახატჯუქის. და კი ეს პერსპექტივა თუ ამ გზას აგზელებს ივანიშვილი არსებობს. ქართულ ოცნებას ჭრილოვან ბოსთან ერთად აქვს თავიდან ბოლომდე არაუბრალოდ იმიჯი აქვს გაფუჭებული, ნდობა არის ნულოვანი. იმიტომ რომ ამ ადამიანმა მარტო ჩვენ კი არ მოატყუა დასავლეთ კონგრესმენი სენატორი და ახლა მათთვის სიტყვას ფასი აქვს. ესე არ არის რომ შენ ჩახვალ მოატყუებ და მე რასაც გინდა გააკეთებ. ამიტომ ძალიან მძიმე სანქციებიც იქნება და პერსონალური იქნება ალბათ ეს სანქციები და ეს აუცილებლად გაგრძელდება, იმიტომ რომ ასეთ თავხედობას და ასეთ თავხედურ ტყუილებს დასავლეთი არ აპატიებს, რა თქმა უნდა, არც ერთ პოლიტიკოს მით უმეტეს საქართველოში, რომელიც მათთვის არის სტრატეგიული პარტნიორი. ამ თემებზე საუბარი უკვე სერიოზულ საფრთხეს უქმნის ქვეყნის ინტერესებს
ვინაიდან სანქციების საფრთხის ქვეშ მყოფი მთავრობის მიმართ ნდობა იკლებს ყველა მხრიდან, ინვესტორების მხრიდან, სტრატეგიული პარტნიორების მხრიდან და ერთადერთი ვინც ზის და ესე იგი ულვაშებში ირიმება ესაა ბატონი პუტინი. იმიტომ რომ თუ მეტი ნაბიჯები გადაიდგა თვითიზოლაციისკენ თუ იზოლაციისკენ, ან ეს აქეთ მიაქანებს საქმეს, მაშინ საქართველო გახდება გაცილებით ადვილი ლუკმა რუსეთისთვის. ამიტომ აქ ეროვნული ინტერესებიდან უნდა მოვიდეთ. მე არ მინდა არავინ სანქცირებული, მე არ მინდა არავინ დასჯილი ჩემი ქვეყნის ხელმძღვანელები, მაგრამ თუ ასე გააგრძელებენ, მე ხო არსებობს ამ ტიპის მექანიზმები საერთაშორისო ახლანდ. შეერთებულ შტატებში დოკუმენტს კანონპროექტს, რომელთაც ითხოვენ ქართული ოცნების ლიდერებისთვის სანქციების დაწესებას, უკვე 6 პიროვნება აწერს ხელს, 6 კონგრესმენი აწერს ხელს. ერთ ბოლო კონგრესმენი ამ სიას მას შემდეგ დაემატა, რაც არჩილ თალაკვაძემ და მმართველი პარტიის ლიდერება შეხვედრები გამართეს შეერთებულ შტატებში, თუმცა ფაქტია, რომ კონგრესმენებს ისინი ვერ არწმუნებენ იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოში დემოკრატიული პროცესების მიმდინარეობას საფრთხე არ ემუქრება. რუსტენ ჯაბანიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ევროპარლამენტში უკიდურესად წარუმატებელი ვიზიტი და Facebook ლაივი მიუნხენის აეროპორტიდან სტრასბურგში განსილი მარცხის შემდეგ კახა კალაძემ თავის მართლება სოციალური მედიისა და ასოცირების საბჭოზე მთავარი დოკუმენტის ჩაგდება მთლიანად ოპოზიციას გადააბრალა. რატომ მიმდინარეობს ქვეყანაში პოლიტიკური ოპონენტების დევნა, რატომ გადააგდო ოცნებამ საკუთარი მოსახლეობა და საერთაშორისო საზოგადოება. ამ თემებზე დასავლეთის უკიდურესი კრიტიკის გასანეიტრალებლად სტრასბურგში ივანიშვილმა კახა კალაძე და დეპუტატები მიავლინა, თუმცა შედეგოთ. თბილისის მერის Facebook ლაივის მოგვიანებით ირაკლი კობახიძეც შეუერთდა ვაშინგტონსა და ევროპაში ვიზიტების შემდეგ მისი რიტორიკაც უცვლელია. ამდენი სიარულის მიუხედავად სტრატეგიულ პარტნიორებს მაინც ოპოზიციის ჯერათ. ირაკლი კობახიძემ და ჩვენ ვისმენთ არასწორ ინფორმაციებს, რომელიც ძირითადად დაფუძნებული იყო ნაციონალური მოძრაობის fake news-ებზე. კითხვები ისმოდა საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით, იყო კითხვები ასევე უგულავას დაკავებასთან დაკავშირებით. ინიციატივა იყო დაყენებული ოპოზიციის მხრიდან, რომელიც როგორც ჩვევიათ, მათ იყო გაჯერებული სიცრუით და მათი დამსახურებით და ჩვენი მეგობრების ევროპარლამენტარების თანადგომით ეს ცვლილებები მთლიანად ჩავა და ჯამში ეს დეკლარაცია არ იქნა დამტკიცებული, თუმცა ბუნებრივია ეს ხელს ვერ შეუშლის ჩვენს პროგრესს ევროკავშირთან ინტეგრაციის მიმართულებით. რამდენად კანონიერია პარლამენტის ვერდიქტი, რომელთაც ნიკა მელიას დეპუტატის მანდატი ჩამოერთვა საკონსტიტუციო სასამართლო ოპოზიციის ლიდერის საქმის განხილვას იწყებს, რა მოლოდინები აქვს ნიკა მელიას და მის ადვოკატს რამდენიმე წუთში პირდაპირ ჩართვა ბათუმიდან. დისკუსია იმაზე, თუ ვინ უხელმძღვანელებს რუსეთის დელეგაციას ევროპის საბჭოს მინისტრთა კომიტეტის მომავალ სხდომაზე თბილისში პროვოკატორების მიერ გამოიყენება თავის ვიწრო მიმართულების ინტერესებისთვის. ამის შესახებ რუსეთის ოფიციალურმა წარმომადგენელმა მარია ზახაროვამ რადიო სადგურ კომსომოლსკაია პრავდას ეთერში განაცხადა. სუვერენულ სახელმწიფოში არაფერი უნდა იცვლებოდეს სხვა სახელმწიფოს წარმომადგენელთა ჩასვლით ან არ ჩასვლით. ეს ნიშნავს, რომ იქ რაღაც ისე არ არის. ეს ნიშნავს, რომ პროვოკატორები მუშაობენ, რომლებიც ამ მომენტში პოტენციურით ან არარეალიზებით წყვეტენ მხოლოდ თავის ვიწრო მზაკრულ ინტერესებს. განაცხადა ზახაროვამ და მისივე თქმით რუსეთის საქართველოს აღიქვამს როგორც სუვერენულ სახელმწიფოს თავისი ინტერესებით. ნახევარი წელია მიმდინარეობს დებატები საერთაშორისო დელეგაციის ჩასვლაზე, რომელშიც რუსული მხარე ჩეთის. ხალხს სპეციალურად აბუნტებენ თემით ჩამოვა თუ არა ლავროვი. იქამდე ვიდრე შიდა პოლიტიკური სიტუაცია დამოკიდებული იქნება იმაზე, თუ ვინ ჩავა რუსეთიდან, პრობლემები იქნება. რუსეთისთვის საქართველოს სუვერენული სახელმწიფოა, ხოლო სუვერენულ სახელმწიფოში არაფერი უნდა იცვლებოდეს სხვა სახელმწიფოს წარმომადგენელთა ჩასვლით ან არ ჩასვლით. ეს ნიშნავს, რომ მანდ რაღაც ისე არ არის. ეს ნიშნავს, რომ მუშაობენ პროვოკატორები, რომლებიც ამ მომენტით პოტენციურით ან არარეალიზებულით წყვეტენ მხოლოდ თავის ვიწრო მზაკრულ ინტერესებს. და ისევ საკონსტიტუციო სასამართლო, რომელიც როგორც უკვე გითხარით, ნიკა მელიას საქმის განხილვას იწყებს, ოპოზიციის ლიდერი პარლამენტის იმ დადგენილების არაკონსტიტუციურად ცნობას ითხოვს, რომლის მიხედვითაც კოლეგებმა მას სადეპუტატო უფლებამოსილება ჩამოართვეს. მელიას ადვოკატი ამბობს, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებამდე უკანონოა კანონმდებლობის ვერდიქტი, რადგან ჯერ სასამართლოს ყველა ინსტანციამ უნდა დაადგინოს მელიას ის დანაშაული, რომლის გამოც მას დეპუტატის მანდატი ჩამოერთვა. ქეთა ციცქიშვილი გვერდდება ბათუმიდან პირდაპირ ეთერში. ქეთა გისმენთ.
ერთ-ერთი რამდენიმე წუთის წინ მოვიდა ნიკამელია საკონსტიტუციო სასამართლოში და სწორედ ახლა იწყება მისი კონსტიტუციური სარჩელის განხილვა, სადაც ის პარლამენტის იმ დადგენილების არაკონსტიტუციურად ცნობას ითხოვს, რომლითაც მისმა კოლეგებმა ჩამოართვეს დეპუტატის მანდატი და შეუჩერეს უფლებამოსილება. მელი ამბობს, რომ ამ განხილვების პერიოდში დააკვირდება საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლეებს და ნახავს, რამდენად არის ბიძინა ივანიშვილის გავლენაც საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლეებზე, რადგან მისი თქმით, ამ სასამართლომ უნდა მიიღოს ერთადერთი გადაწყვეტილება, რადგან სხვა გზა არ აქვს, რომ დადგენილება, რომელიც ქართული ოცნების დეპუტატებმა მიიღეს, არის არაკონსტიტუციური. სანამ გასაჩივრების შესაძლებლობა ამოწურული არ არის, გადაწყვეტილება კანონით ძალაში შესულად არ ითვლება და მიუხედავად ამისა, პარლამენტარმა ქართული ოცნებიდან მიიღეს ის უკანონო გადაწყვეტილება. და მე აი ახლა სააპელაციო სასამართლოში რომ მოვიგო სარჩელი, რომელიც შევიტანე და ვასაჩივრებ პირველი ინსტანციის გადაწყვეტილებას, რომ გავმართლდე, არ არსებობს ინსტრუმენტი, რომელიც მე დამაბრუნებს უკან პარლამენტში. შეიძლება მოსამართლემ თქვას, სიტყვაზე მურუსიზემ თქვას, რომ დიახაც თქვენ იმ ჯარიმის ნაწილშიც ხართ გამართლებული, მაგრამ საკონსტიტუციო სასამართლოს გარეშე მე პარლამენტში ვერ ბრუნდები და მე მინდა კაფეოდ თქვა, არანაირი სურვილი მე პარლამენტში დაბრუნების ნამდვილად არ ამაქვს და არ მინდა ვიყო კვლავ კოლეგა იმ ადამიანების, რომლებიცაც არის პროზაული, მიიღონ უკანონო გადაწყვეტილება გულისხმობ ქართული ოცნების დეპუტატებს, მაგრამ მაინტერესებს რა დოზით არის საკონსტიტუციო სასამართლოში შემოსული ბიძინა ივანიშვილის გავლენა. ნიკამელიას უფლებადამცველმა საკონსტიტუციო სარჩელი ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ადვოკატებთან ერთად მოამზადა. გიორგი კონდახაშვილიც და საიას იურისტიც ამბობენ, რომ პარლამენტის მიერ მიღებული დადგენილება არის არაკონსტიტუციური, რადგან მათ ეს დადგენილება მხოლოდ პირველი ინსტანციის სასამართლოს გადაწყვეტილების შემდეგ მიიღეს, არის და კონსტიტუციით გათვალისწინებული უფლებით ჯერ ყველა ინსტანციის სასამართლოს უნდა განეხილა ეს ნიკამელიას ბრალდების საქმე და სანამ უზენაესი სასამართლოც არ დაადგენს, რომ მელია კონკრეტულ მუხლში დამნაშავეა, მანამდე პარლამენტს არ ჰქონდა უფლება მისთვის მანდატი ჩამოერთვა. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციასთან ერთად ჩვენ სარჩელით მიმართეთ საკონსტიტუციო სასამართლოს და მოვიტყოვეთ პარლამენტის უკანონო და კონსტიტუციის მიღმა დადგენილების გაუქმება, რომლითაც ნიკამელიას აბსოლუტურად არასამართლებრივად შეუწყდა პარლამენტის წევრის უფლებამოსილება. კერძოდ პარლამენტმა პოლიტიკური მოტივაციით, პოლიტიკური ლიდერის ფაქტობრივად აქტიური პოლიტიკით და ჩამოშორების მიზნით მას შეუწყდა უფლებამოსილება საქართველოს პირველი ინსტანციის სასამართლოს განაჩენის საფუძველზე, მაშინ როდესაც აღნიშნული განაჩენი არ არის საბოლოო და ექვემდებარება სააპელაციო და საკასაციო წესით გასაჩივრებას და იმ შემთხვევაში თუ კი ზედა ინსტანციაში აღნიშნული განაჩენი, ასე ვთქვათ, შეიცვლება, არ არსებობს არავითარი სამართლებრივი ბერკეტი ნიკამელიასთვის მანდატის აღსადგენად. ამის მიღმა არის უამრავი სამართლებრივი არგუმენტი, რომელიც ძალიან დიდი იმედი გვაქვს გაზიარებული იქნება საკონსტიტუციო სასამართლოს პლენუმის მიერ ნიკამელიას აღუდგება პარლამენტის წევრის სტატუსი და შესაბამისად დაკმაყოფილდება ჩვენი სარჩელი. საქართველოს კონსტიტუციის მიხედვით კი გამამტყუნებელი განაჩენი კანონიერ ძალაში შედის, როდესაც ამოწურულია გასაჩივრების ყველა მექანიზმი, მათ შორის ქვეყნის უზენაეს საბოლოო ინსტანციას, უზენაეს სასამართლოს აქვს კონკრეტულ საქმეზე ნამსჯელი. ამ შემთხვევაში პარლამენტი არ დაეროდა გასაჩივრებას და ისე მიიღო ეს გადაწყვეტილება, რაც მიგვაჩნია, რომ არის კონსტიტუციის მოთხოვნების საწინააღმდეგო. კონსტიტუციის მიზნებისათვის განაჩენი კანონიერ ძალაში ითვლება, კანონიერ ძალაში შესულად ითვლება, როდესაც ამის შესახებ აქვს ნამსჯელი უზენაეს სასამართლოს. იმის გამო, რომ პარლამენტის დეპუტატის მანდატს ეხება სარჩელი, საკონსტიტუციო სასამართლოში დაჩქარებული წესით მიმდინარეობს ამ საქმის განხილვა. დღეს არის პირველი არსებითი სხდომა და არ არის გამორიცხული, რომ ორი არსებითი სხდომის შემდეგ უკვე საკონსტიტუციო სასამართლოს პლენუმმა 8 მოსამართლის შემადგენლობით გამოაცხადოს გადაწყვეტილება. როგორც გითხარით, 8 მოსამართლე განიხილავს ამ საქმეს, რადგან ერთი მოსამართლე მაია კოპალეშვილს ამოეწურა უფლებამოსილების ვადა და შესაბამისად პლენუმში ახლა 8 მოსამართლეა. კეთაციცკიშვილი ბათუმიდან საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ნიკამელიას წინააღმდეგ სააპელაციო სასამართლოში კი პროცესი 10 მარტსაა. ჩანიშნული გიგი გულავას მსგავსად გამოძიება მელიას 8 წლის წინ დაწყებულ საქმეზე მეორე დედავება, რომელიც ივანიშვილის ქართულ ბანკს ეხება. ოპოზიციური ლიდერის პროცესზე მოსამართლეს საგანგებოდ შეარჩიეს. ვეფხია ლომიძე სასამართლოს კლანის ფავორიტია, რომელიც 2 წლის წინ მოსამართლედ უვადოდ გაამწესეს. პრესაჯის ინფორმაციით ვეფხია ლომიძე საკმაოდ სოლიდურ უძრავ ქონებას ფლობს. მისი ოჯახის საკუთრებაშია 8 ბინა, კომერციული ფართი ჯიქიაზე და ძვირად ღირებული ნაკვეთები. ცოტა ხნის წინ კი $150,000-მდე ღირებულების სესხის გადასაფარად ლომიძემ TBC ბანკიდან €128,000 კრედიტი აიღო. მოსამართლემ, რომელმაც მიმდინარე წლის 10 მარტს ნიკამელიას
უნდა გამოუტანოს განაჩენი, ცოტა ხნის წინ დაფარა განსაკუთრებით დიდი ოდენობით კრედიტი. საუბარი არის $139,000-ზე. ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც პოლიტიკური ლიდერების საქმის განმხილველი მოსამართლეები იქცევიან ასე. ამიტომ არის შესაძლებელი, რომ საქმე ჰქონდეს პოლიტიკურ კორუფციასთან, ესე იგი ისეთ ამბავთან, როდესაც მოსამართლე გადაწყვეტილებას იღებს არა კანონის და კონსტიტუციის მიხედვით, არამედ იმის მიხედვით, თუ რას უბრძანებს ოთარ ფარცხალაძე, რას უბრძანებს ბიძინა ივანიშვილი და ზოგადად ასეთი ოდიოზური ფიგურები, რომლებიც დგანან ხოლმე კანონზე და კონსტიტუციაზე მაღლა. დედაქალაქის მერმა 2019 წელს 217 მილიონი ლარი ვერ აითვისა. ლევან ხაბეიშვილი ამბობს, რომ ამ თანხით კალათზე შეეძლო თბილისელებისთვის სოციალური დახმარებების გაზრდა. ქალაქისთვის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტების განხორციელება. ოპოზიციონერი დეპუტატი ამბობს, რომ თბილისის ბიუჯეტში თანხები არამიზნობრივად არის გაწერილი და რაც კორუფციული გარიგებებისთვის კარგ ნიადაგს ქმნის. თბილისელებისთვის განკუთვნილ ფულს ლევან ხაბეიშვილი ვარაუდობს, რომ 2019 წელს აუთვისებელ ფინანსებს წინასაარჩევნოდ გამოიყენებენ. 217 მილიონი ლარით შესაძლებელი იყო 9000 ბაღის პედაგოგისთვის მინიმალურად მაინც გაეზარდა თანაზღაურება. ასევე შესაძლებელი იყო მეტროს მემანქანეებისთვის გაეზარდა თანაზღაურება. შესაძლებელი იყო იგივე დამლაგებლებისთვის, რომელსაც მინიმალური ანაზღაურება აქვს, საკრებულოში ანაზღაურება გაეზარდათ. ასევე შესაძლებელი იყო სხვადასხვა მსხვილი ინფრასტრუქტურული პრობლემის, რომელიც მათ შორის განტვირთავდა მაგალითად დედაქალაქს საცობებისგან. ბევრი პროექტის გაკეთება შეიძლებოდა, თუმცა რასაც ხარჯავს, იმას კორუფციულად ხარჯავს და ამ მიმართულებით ჩვენ კიდევ ხედავთ, რომ დამატებით ამ კაცს არ შეუძლია ისიც, რომ თანხა, რომელიც არსებობს და პრობლემები, რომელიც არის, ერთმანეთს დაამთხვიოს და ეს პრობლემები გადაჭრას. უამინდობაში და ქართლში დიდთოვლობის გამო რიკოთის მონაკვეთით ჩაკეტილი ავტომანქანები გადაადგილებას ვერ ახერხებენ. მაგისტრალებზე ტრაილერები გზის გახსნას ელოდებიან. რამდენიმე წუთში რა ხდება გზებზე და როდიდან მოიხსნება შეზღუდვები. გიორგი ახალკაცი მოგვაწვის ბოლო ინფორმაციას. თბილისის ინფექციურ საავადმყოფოში კიდევ ერთი პაციენტი მოათავსეს, რომელიც ჩინეთში იმყოფებოდა, მაგრამ არა ჰუბეის პროვინციაში. ის საქართველოში 9 თებერვალს ჩამოვიდა და დაბალი ტემპერატურით კლინიკის ბოქსირებულ განყოფილებაშია მოთავსებული და ის დაკვირვების ქვეშაა. რაც შეეხება ჩინეთიდან ჩამოსულ კიდევ ერთ ქალბატონს, რომელიც დაბალი ტემპერატურით გუშინ შეიყვანეს კლინიკაში, ის უკვე სახლში გაწერეს. ჩვენ ცენტრში მოთავსდა 2 პაციენტი. ერთი 26 წლის ქალბატონი, რომელიც ფუჯიანის პროვინციიდან ჩამოგზავნდა. მასთან უკვე დამთავრდა კვლევები. გუშინ ლუგარის ლაბორატორიაში ტესტირება გაკეთდა ახალ კორონავირუსზე. მე მგონი თქვენთვის უკვე ცნობილია, რომ პასუხი ნეგატიურია. მეორე პაციენტი, რომელიც იანჭოდან არის ჩამოსული, 19 წლის მამაკაცია. როგორც თქვენთვის ცნობილია, ეს პაციენტიც პირველჯერ 27 იანვარს გახდა იქვე იანჭოში ავად. ცხელები და რესპირაციული სიმპტომებით, რის გამოც იქვე ჩაუტარდა ტესტირება ახალ კორონავირუსთან დაკავშირებით და იქვე იყო პირველ ჯერზე უარყოფითი. დღეს დილას უკვე აღებულია მასთანაც ტესტი ახალ კორონავირუს ლუგარის ლაბორატორიის თანამშრომლებიდან და დღის სადღაც 8 დღეზე ალბათ პასუხის გვეცოდინება. არსებობს რისკი კორონავირუსით მსოფლიო მოსახლეობის 2/3 დაინფიცირდეს. ამის შესახებ ინფორმაციას მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის წარმომადგენელი კვლევებზე დაყრდნობით ავრცელებს. ჩინეთში კორონავირუსით გარდაცვლილთა რაოდენობა კი 1383-მდე გაიზარდა. ინფიცირებულია 74,000-ზე მეტი ადამიანი. მედიკოსების განცხადებით 10,000 პაციენტის მდგომარეობა კრიტიკულად მძიმეა. ჩინეთის ხელისუფლების დახმარებას კვლავ განაგრძობენ მსოფლიო ქვეყნები, მათ შორის იაპონიის მთავრობამ მიიღო გადაწყვეტილება $140 მილიონი გამოყოს, რაც მედიკამენტებისა და სამედიცინო აღჭურვილობის შეძენას მოხმარდება. ამ დროისთვის კორონავირუსი 28 ქვეყანაში გამოვლინდა. დღე მესამე და ბუნებრივი აირის გარეშე დარჩენილი ათასობით ოჯახი ქუთაისის ნაწილს გაზი ისევ არ მიეწოდება. ადგილობრივები ამბობენ, რომ ცივის ზამთრის გათვალისწინებით უმძიმესი დღეების გადატანა უხდება. ციცივისგან გაყიდულმა მოსახლეობამ კორპუსების ეზოებში ცეცხლი დაანთო და ქალებსა და ბავშვებს ასე ათბობდა. ბუნებრივ აირთან ერთად მოსახლეობა შუქიც არ აქვს. გაზი ამ დროისთვის აღადგინეს სტრატეგიული ობიექტებისთვის, რიგითი ადამიანები კი ისევ შველას ითხოვენ. რა ხდება ქუთაისში? ირაკლი ბაჩიბერიძე გვეტყვის. ირაკლი გისმენთ.
ქეთი ზუსტად 72 საათია ქუთაისის მოსახლეობის ნაწილს ბუნებრივი აერი არ მიეწოდება. მესამე დღეა გაზი არ აქვს 12000-მდე აბონენტს, რაც რიცხვებში დაახლოებით 40000 ადამიანს შეადგენს. მთავარის გადამღებ ჯგუფთან გაზის გარეშე დარჩენილი ადამიანები ყვებიან, რომ გასული 3 დღე მათთვის გაუსაძლისი იყო. სოკარგაში კი ამბობენ, რომ პრობლემა სავარაუდოდ დღის ბოლომდე აღმოიფხვრება. ძალიან ცუდ პირობებში მიწევს კაიგას სიმშილობა. რასაც ქვია აქანა დალხინებული კაცი აქანა დავდგები? გაზი რამდენი დღე არ მოგეწოდებოდა? ორი დღე არისო? 2 დღე. უგაზოთ. რა ვქნათ? არ გცივად? როგორ არ გცივად, არა და რა ვქნათ დღეს გვპირდებიან, დღის მეორე ნახევრისთვის იქნება. დიახ. რაზე თფებოდით ამ დღეების განმავლობაში? არაფერზე, დენის პლეტაზე და დენის რო არ იყო კი ვიყავთ გაყინულები. მესამე დღეა, უკვე გაზი არაა. აღა გარბიუარი რა, რა ქვია, პენსია უნდა იყო და ხა ბალონი უნდა ვიშოვო, იმაზე რომ ბოშ შვილიშვილები მყავს, სახში 90 მოხუცებული მყავს, სახში რომ საჭმელი გუგეთო. ელექტრო წუხელმევი და გვია. თელი დღე არ ყოფილა, 2 დღე. რას ამბობენ, როდის აღდგებაო? არ ვიცი. მესამე დღეა, ბუნებრივი აერი არ მოგვეწოდება, ხედავთ რა მდგომარეობაც არის თოვლია. გაიყინა ყველაფერი, გათბობის არანაირი ალტერნატიული საშუალება არ გვაქვს. ელექტროენერგიას ხარვეზებით მოგვეწოდება და გაუსაძლისი სიცივეა კორპუსებში. არ ვიცით მიმართეთ კომპეტენტურ ორგანოებს, მაგრამ დაპირება შეება და ამ დრომდე არაფერი შედეგი არ აქვს. დაახლოებით 11000 აბონენტია დარჩენილი. და დღის ბოლოსთვის აბსოლუტურად ყველა იქნება ჩართული. ეს დამოკიდებული არის მოსახლეობაზე თვითონ. თუ ბინაში, საერთო ბინაში, რომელიმე ბინა დაკეტილია და არ შემოწმდა, რომ იქ გაზის გაჟონოს არ ქონდეს ადგილი, ამ შემთხვევაში ჩვენ ვერ უშვებთ ბინას. ამიტომ სრულად უნდა დავწვინდეთ. თუ მოსახლეობა ადგილზე იქნება, პროცესი წავა სწრაფად. მთავარი მესამე დღეა ცდილობს ქუთაისის მერის და იმერეთის გუბერნატორის ჩაწერას. თუმცა ქუთაისის მერიაში აცხადებენ, რომ გიორგი ჭიღვარია ვერ ჩაგვეწერება, რადგან გაზის პრობლემა ქუთაისის მერის პრეროგატივა არ არის. რაც შეეხება იმერეთის გუბერნატორს, ზვია ჩალამბერიძე რამდენიმე დღის განმავლობაში მივლინებით ოდესაში იმყოფებოდა. ის გუშინ გვიან ღამით დაბრუნდა, დღეს კი პრესამსახურში აცხადებენ, რომ ქუთაისში არ იმყოფება. ქუთაისში არსებული ვითარების შესახებ ირაკლი ბაჩიბერიძე საუბრობდა და დითოვლობის გამო ჩაკეტილი არის იკოთი გზაზე ათობით ტრაილერია გაჩერებული, გადაადგილება შეზღუდული აქვს მისაბმელიან და ნახევრად მისაბმელიან ავტომანქანებსაც. რა ხდება გზებზე, როდიდან გაიხსნება გზა, გიორგი ახალკაცი მოგვაწვის ინფორმაციას. დიახეთი, ათობით სატრანსპორტო საშუალება ამ დრომდე ვერ ახერხებს დასავლეთ საქართველოს მიმართულებით გადაადგილებას. მიზეზი რიკოთის უღელტეხილზე დაწესებული შეზღუდებია, მისაბმელიანი და ნახევრად მისაბმელიანი სატრანსპორტო საშუალებების გადაადგილება აქ გუშინ საღამოს შეიზღუდა და ამ დრომდე არ ეძლებათ ტრაილერის მძღოლებს, რომ გააგრძელონ გზა დასავლეთ საქართველოს მიმართულებით. როგორც ისინი ჩვენთან საუბრისას აცხადებენ, უკვე 15 საათია გაურკვეველ ვითარებაში უწევთ ყოფნა, ვინაიდან მათ არ აქვს ინფორმაცია, როდის გაიხსნება გზა და როდის მიეცემათ შესაძლებლობა გზის გაგრძელების. როგორც ისინი ამბობენ, ამოეწურათ საკვები და სასმელი წყალი. მთელი ღამე აქ გაათენე? რა არის მიზეზი შეზღუდების? არ გვეუბნებია, თოვაო. მიზეზი არის თოვა. თოვლის გამო არის გაკეთებული გზა. და თუ არ იკარა თომ და არ გაიწმინდა, არ გაგვიშვა. რამდენი ხანია რაც გაჩერებული? ხელი გაგვაჩერეს 10 საათის მერე. უხანდელი ვარ გაჩერებული ხელი ღამე. როდის გაიხსნება გეუბნებია? ალბათ რო იკარებს თოვლი თუ არა, მანამდე არ გაგვიშვა. სტემ რას ვაკეთებთ არ ვიცით, პოლიციამ რატომ გაგვაჩერა, ეგეც უცნობია, არავინ არაფერს გვიხსნის, საპირფარეშოებიც არსად არ არის, უმძიმეს ვითარებაში ვართ. არაფერს არის გახსნა, საერთოდ. მაგარიგებ. პრობლემა თუ გექნებათ ამ შეშეშეთის შედეგად? პრობლემა რა, პოლიცია დგას, არ პრობლემა როდის გაგვიჩერდა, როდის არა და როად გაჩერებულ. ისე ადგილზე გაგვაჩერა, მაღაზიაზე იყო კაცი წყარზე, საჭმელზე ზარი ტრასაზე გაგვაჩერა, ახლა გაგვაჩერა მაღაზიაში. იყო 2 საათით პატარა ავტომობილებისათვისაც ვინაიდან და რადგანაც ძალიან ძლიერი ნალექი იყო და უსაფრთხოების თვალსაზრისით აუგზავნეთ 2 საათის განმავლობაში. ეხლა ამ წუთისათვის
მისაბმელი და ნახევარმისაბმელიანი ავტოტრანსპორტი ისევ აკრძალულია ნალექის გამო, დანარჩენი ავტოტრანსპორტის მოძრაობა თავისუფალია. ნუდის უნდა ვიყოთ შეზღუდვის. დღეს ნალექი ისევ გრძელდება დღის განმავლობაში, სავარაუდოდ თვალისთვის ყველაფერი აღდგება მოძრაობა. ტრაილერების მძღოლებს სავარაუდოდ ხვალდილამდე ისევ მოუწევთ სოფელ გონთან დგომა, ვინაიდან როგორც ჩვენ ცოტა ხნის წინ საგზაო დეპარტამენტის წარმომადგენელმა გაგვიცხადა, იმის მიუხედავად რომ მიმდინარეობს გზის გაწმენდითი სამუშაოები, სავარაუდოდ დღეს ვერ მოხერხდება მისაბმელიანი და ნახევრად მისაბმელიანი სატრანსპორტო საშუალებებისთვის რიკოთის უღელტეხილზე გზის გახსნა. ეს გიორგი ახალკაცი იყო. თითქმის 2 კვირაა ლარსის საბაჟოსთან სატვირთო ავტომობილები გადაადგილებას ვერ ახერხებენ და სრულ იზოლაციაში იმყოფებიან. მძღოლები დახმარებას ითხოვენ და ამბობენ, რომ არც საკვები აქვთ და არც გადაადგილების საშუალება. საავტომობილო გზების დეპარტამენტში კი აცხადებენ, რომ თოვლის და ლიპყინულის გამო მცხეთა სტეფანწმინდა ლარსის მონაკვეთზე მისაბმელიანი და ნახევრად მისაბმელიანი ავტოტრანსპორტის მოძრაობის გადაადგილება აკრძალულია, დანარჩენი სახის ავტომობილების მოძრაობა კი თავისუფალი. მე-9 დღეა მე პირადად აკვდგევანო ჩემს მეგობრებთან ერთად, მაგრამ ხალხი რო უფრო მეტ დიდი ხანის დგანან. გარეთა ვართ, მთებში ვართ და არანაირი პირობა არ არის იმისი, რომ გაუსაძლისია რა პირდაპირ ვთქვათ რა. და აქეთ ამ ხალხიდან არის ღია ჩვეულებრივად შეუძლიათ მანქანების გაშვება, მაგრამ გვეუბნებიან, რომ საქართველოს არღებულობს სატვირთო ავტომანქანებს. ნაციონალური მოძრაობა ბათუმში რივიერას მშენებლობას აპროტესტებს. ბათუმის საკრებულოს წევრი მირდათ ქამადაძე აცხადებს, რომ ბათუმის ზღვის პირას მშენებლობას მიმდინარეობს, რომელსაც არ აქვს ჯერჯერობით პროექტი დამტკიცებული. დოკუმენტაცია ოპოზიციური პარტიის წევრებმა გამოითხოვეს და პროექტის შესახებ ინფორმაცია ვერ მოიპოვეს. მირდათ ქამადაძე აცხადებს, რომ საქმე არის მორიგ უკანონობასთან და უკანონო მავნებლობასთან. ქალაქის მერს ის მოუწოდებს ევროპაში ვოიაჟებს ის ნაცვლად ქალაქში მიმდინარე მშენებლობებით და პრობლემებით დაინტერესდეს. ხელისუფლება თავის საქციელით ბოლომდე აბუჩადიგდებს და დასცინის ბათუმელებს და ამ ქალაქის მოსახლეობას. ქალაქის ცენტრში რივიერას პროექტის განხორციელება დაიწყო მაშინ, როდესაც არავითარი ნებართვა და საპროექტო დოკუმენტაცია ამ საკითხთან დაკავშირებით დამტკიცებული არ არის. მე მოუწოდებ აჭარის მთავრობის შესაბამის სამინისტროს, მოუწოდებ ქალაქ ბათუმის მერს ევროპებში ვოიაჟებს ჯობია შესაბამის სამსახურებს დაავალოთ, რომ აღნიშნული კანონებები აღმოიფხვრას. წინააღმდეგ შემთხვევაში ამ საკითხთან დაკავშირებით კიდევ უფრო დიდ და მზად პროტესტს მივიღებთ. თბილისის საქალაქო სასამართლოში 20 ივნისის საქმეზე დაკავებულების ბესიკ თამლიანის, ზურაბ ბუდაღაშვილის, სოტნე სოსელიას და კახა კუპრეიშვილის სასამართლო პროცესი გაიმართა. დღეს ბრალდების მხარის 2 მოწმე დაიკითხა. დაკავებულების ადვოკატები აცხადებენ, რომ საქმეში არ არსებობს არც ერთი სერიოზული მტკიცებულება, რომელიც მათ ბრალეულობას დაამტკიცებს. დაკავებულებს ჯგუფურ მოქმედებაში მონაწილეობა ბრალდებათ. ჩემი შვილი ორჯერ ისჯება ერთი და იგივე ქმედებისთვის. ჩემმა შვილმა ხელი აკრა ორჯერ ფარს, იმიტომ რომ ახალგაზრდა გოგო ბიჭები ჩაყარეს ფანტაში. იმათ გამოესერჩა მე რომ ინვალიდი ხალი ვარ, ჟოხს გადავამტვრევდი იმ პოლიციელს თავზე. ეხლა მე ვთხოვ, მიუმართავ სულ ყველა იმ წყალში ბასეინში ჩაცვენილ, იმ ფანტაში ჩაცვენილ ხალხს, ადამიანებს, ახალგაზრდა გოგო ბიჭებს შემომიერთი. აუცილებლად მჭირდება თქვენი მხარდაჭერა, იმიტომ რომ ჩემი შვილის უფლებები დავიცვა. და რაც შეეხება ახოთის ღონისძიების გადასინჯვას ყოველ 2 თვეში ერთხელ, მინდა გითხრათ, რომ სამწუხაროდ ეს არის ფორმალური ნაწილი. მე არც აქამდე მინახავს და ვერც დღეს ვნახე მოსამართლე, რომელსაც აქვს უნარი გამოიყენოს ეს სამართლებრივი შესაძლებლობა მართლა გადასინჯოს, შეისწავლოს ეს საკითხი და თუ არ არსებობს საფუძველი, რომ ადამიანი მიიმალება, ბრალდებული მიიმალება, ან ზემოქმედებას მოახდენს სპეცნაზელებზე, მით უმეტეს როგორ უნდა მოახდენოს, მე არ ვიცი. გაათავისუფლოს და მიცეს საშუალება ისე დაიცვას თავისუფლებები. აკვეთი ღონისძიების შეცვლას და გაუქმებას აქვს თავისი საფუძვლები, უპირველეს ყოვლისა კანონში გაწერილია, რომ აღნიშნული საფუძვლები გახლავს ახლად გამოვლენილი არსებითი გარემოება, რაც მეიმართება იმ საფრთხეების ნეიტრალიზებისკენ, რაც საფუძვლად დაედო აკვეთი ღონისძიების შეცვლას და გამოვლენილი ეს გარემოება. აი, რო არ არის ახლად გამოვლენილი გარემოება, სწორედ ამიტომ მხარს უჭერთ შერჩეული აკვეთი ღონისძიების ძალაში დატოვებას. საფუძვლები დღეის მდგომარეობითაც სახეზეა, ეს გახლავს მიმალვის ახალი დანაშაულის ჩადენისა და მოწონების ზემოქმედების საფრთხეების.
ასეთ იყო ახალი ამბები ამ დროისთვის მთავარი პირდაპირ ეთერში 3-ზე დაბრუნდება დროებით.